სახალხო დამცველი უნიტოს სამინისტროსა და ადგილობრივ თვითმმართველობებს რეკომენდაციებით მიმართავს ცხრა ძირითადი პუნქტისაგან შემდგარ დოკუმენტში საუბარია დევნილთა მძიმე საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების, საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტების გაცემისა და დევნილთა რეგისტრაციის პროცესში არსებული პრობლემების ამოფხვრის აუცილებლობაზე. ომბუდსმენი მოუწოდებს ხელისუფლებას უზრუნველყოს ეგრეწოდებული საზღვრის პირა სოფლებში გაზისა და სარწყავი არხების შეკეთება. რეკომენდაციები, რომლებიც ომბუდსმენის ყოველწლიური საპარლამენტო მოხსენების ნაწილია, დღეს უჩანანოშილმა ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმოადგენლებმა და დევნილთა მინისტრ დავით არახველიძეს გააცნო. პრივატიზაციის პროცესი უნდა დაჩქარდეს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ დევნილებს გადაეცეთ მათ რეალურად საკუთრებაში ის საცხოვრებელი ფართი, რომელიც სადაც ისინი ცხოვრობენ. საჭირო არის ასევე განსაკუთრებული ყურადღება სწორედ გარემონტდეს ის დაწესებულებები, ის კოლექტიური ცენტრები, სადაც მდგომარეობა სცილდება არათუ საერთაშორისო სტანდარტებს, არამედ ელემენტარულ მოთხოვნებსაც კი. საჭირო არის, რაც შეიძლება ბევრი თანხა ჩვენ მთლიანობაში პროექტი რომ დავასრულოთ ბორომდე და ეს პრობლემა, რომელიც 20 წელიწადია მოგზდეს ქვეყანას რომ გადავჭრათ, ამისათვის საჭიროა 1 მილიარდი დოლარი.